The Maritime Service, the Coast Guard of Georgia. Ești arisnăm cu cărgișe să vă dobă romfide, ertel, patiuitind, sam să fost romansat țără cartului, să vă uțe pe pisană pe rădațua. My father was a naval officer for a few years in World War II, and so for me, the naval service and the maritime services have a special place in my heart. Mama ce mi iho, sa zvo o zale bis San Pedro, oficeri, meorem soplio ondis dros. Mam denata cem tu is, vira da sa zvo o sam safus, gan sa kutreguli roli os. You have a special role in protecting Georgia's coastline and in helping to make sure that commerce and trade can happen here freely and without any obstacles. Ნამდვილად რომ განსაკუთრებული როლი გენიჭებათ თქვენ იმ უზრუნველყოფაში, რომ საქართველოს სანაპირო იყოს დაცული და რომ ვაჭრობა იყოს უზრუნველყოფილი ხელშეშლის გარეშე. თქვენი აღმატებულება პატივცემულო ელჩო ქალბატონო ბატონებო, ბატონო მესაზღვრეებო. Დღეს საქართველოს შინაგან სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის ფოთის ბაზას სტუმრად ეწვია ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში, მისი აღმატებულება რიჩარდ ნორმანი. მისი აქ ჩამობრძანება ჩვენი ქვეყნის სანაპირო დაცვის განვითარების საერთაშორისო მშვიდობისა და უშრეობის სისტემის პარკლებში დახმარების წინაპირობაა. ამერიკის მთავრობა სისტემატიურად ზრუნავს საქართველოს სანაპირო დაცვისთვის კადრების მომზადებაზე, ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, ტექნიკურ აღჭურვაზე, კომუნიკაციების სრულყოფაზე, მატერიალურ ტექნიკური ბაზის განვითარებასა და არსებული სანაოსნო საშუალებების მოდერნიზებაზე, რაც სანაპირო დაცვის სამსახურს აახლოვებს მსოფლიოს წამყვან საზღვაო სახელმწიფოებში დამკვიდრებულ სტანდარტებთან. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტსა და საზღვაო პოლიციას შორის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის ინფრასტრუქტურის განვითარების დეკლარაციის საფუძველზე ამერიკის საელჩო საფრთხეების შემცირების სამსახური იწყებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ეს არის გემების ამოსაღები ამტის პირცების, ბათუმში დახურული ნავსადგურის მშენებლობის, ცურავი ერთეულების უსადარიგო ნაწილების შეძენას, გემსარემონტო სახელოსნოში დამატებით დაზგადა ანგარების დამონტაჟებას და პერსონალის მომზადებას. ჩვენ გვჯერა, რომ სანაპირო დაცვის სამსახურის განვითარებითა და საზღვაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის სფეროში დასახული ამოცანების შესრულება მნიშვნელოვნად გაამჯობესებს სტრატეგიული სატრანსპორტო ენერგეტიკული პროექტების განხორციელებას. რაშიც საქართველო აქტიურად არის ჩართული. ეს არის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის, არამედ მთელი რეგიონის განვითარება.